ჩვენს მდებენ გადადებენ თელ თბილის, თელ საქართველოს. განსაკუთრებული მადლობა პარტიების აქტივისტებს, ჩვენი პარტიის წევრებს, ვისაც ძალიან კარგად აქვს გააზრებული ამ ზეწოლის, პოლიციური უსაფრთხოების, მანქანის დიდი დაპირისპირების პირობებში, გამარჯვებისთვის გადადგმული თითოეული ნაბიჯი იქნება ისტორიაში შესული, იმიტომ რომ დღეს თქვენ ჩვენთან ერთად, საზოგადოებასთან ერთად ვცვლით საქართველოს განვითარების გზას. ვცვლით უკეთესი მომავლისკენ, ვცვლით განვითარების გზას იზოლაციიდან მეტი ინტეგრაციისკენ ჩვენს ევროპულ ოჯახში. ვცვლით ჩვენს მთლიან, ჩვენს საქართველოს ირგვლივ უსაფრთხოების გარემოს და გვინდა და მივახცევთ იმას, რომ ყველა მეზობელთან გვექნება კეთილმეზობლური ურთიერთობა. საქართველო და თბილისი აღიდგენს იმ ძირითად ფუნქციას, რომელიც მას ისტორიულად ჰქონდა დაკისრებული. იყოს გული, იყოს ცენტრი კავკასიის და დასავლური ღირებულებებისკენ, გამარჯვებისკენ წაიყვანოს ეს რეგიონი. ჩვენ ამ ფუნქციას თბილის და საქართველოს ერთად, ხალხთან ერთად დაუბრუნებთ. მე მინდა ასევე დღეს შევეხმიანო საქართველოში არსებულ პოლიტიკურ ვითარებას. ძალიან მოკლედ კითხრად შევდები. გზა, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ მშვიდობიანი არჩევნების გზით ხელისუფლების შესვლის, არის ალტერნატივა. ერთადერთი სწორი ფორმა, რომ გავიმარჯვოთ ისე, რაც შექმნილია, ის დავაპასოთ და გავაგრძელოთ ჩვენი სახელმწიფოებრივი შენებლობა, არის არჩევნები, არის კონსტიტუციური ფორმა ცვლილების. ჩვენ მთელი ალიანსი ამ პრინციპებს ბოლომდე უერთგულებთ თქვენთან ერთად და საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ ჩვენი სახით ყავთ წარმომადგენლები, ყავთ ჯარისკაცები, ვინც მათი უფლების, არჩევანის უფლების, კონსტიტუციური უფლებების დაცვის და განხორციელების ავანგარდში ვიდგებით. ყავს პარტნიორები სხვა პოლიტიკურ ძალებშიც. რიგმა პოლიტიკურმა ძალებმა აირჩიეს სხვა ფორმა პოლიტიკური ბრძოლის. ჩვენ კიდევ ერთხელ ალიანსი ერთად ვაცხადებთ. ჩვენ გვინდა პოლიტიკური ერთობით, კონსტიტუციური ფორმით შევცვალოთ ხელისუფლება და ყველა პოლიტიკურ ძალას მოუწოდებთ ამ გზით იარო და ქვეყანაში სტაბილური, ეტაპობრივი ტკიცე და გარდამტეხი ცვლილებები ერთად განვახორციელოთ. თქვენ იცით, რომ ჩვენი ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი სოზარ სუბარი ჩვენთან ერთად არაერთხელ იყო ჩართული მოლაპარაკებებში, რომ პოლიტიკურ ძალებს შორის მიღწეული ყოფილიყო შეთანხმებები. სოზარ სუბარმა არაერთხელ განაცხადა, რომ ის მზად არის უკან დაძიოს საკუთარი ამბიციები. ის მზად არის საკრებულოს თავმჯდომარის თანამდებობაზე მისი წარდგენილი კანდიდატურა გამოითხოვოს და დაუთმოს ეს პოსტი, ეს შეთავაზება პოლიტიკურ პარტიებს და პოლიტიკურ ძალებს შეთანხმებებისთვის. ჩვენ როდესაც ესეთ განცხადებებს ვაკეთებთ, ყოველთვის ვასრულებთ ჩვენს დანაპირებს. ჩვენი ალიანსის ლიდერი, თანათავმჯდომარე და ჩვენ ყველამ ერთად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ თბილისის საკრებულოს თავმჯდომარის პოსტი დავტოვოთ ვაკანტურად, რათა მოხდეს შეთანხმებები არჩევნებში გამარჯვების შემდეგ პოლიტიკურ ძალებთან და მათთან ერთად განსაზღვროთ, ვინ იქნება საკრებულოს თავმჯდომარე. ჩვენ თანამდებობაზე
გავიმარჯვებთ თბილისის მოსახლეობასთან და საქართველოს Shepherd, we're gonna die, you say, whoa.